IT სექტორი და მისი კონტრიბუცია ქვეყნის ეკონომიკაში გასულ წელს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორმა საგარეო შემოსავლის სახით $1.150 მილიონი დააგენერირა, რაც წლიურად 67%-იანი ზრდა. ინოვაციური ტექნოლოგიების მიმართულება ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში რჩება მნიშვნელოვან დამსაქმებლად და მაღალ ანაზღაურებად პროფესიად. როგორ აფასებს სექტორი გასული წლის შედეგებს, რა გამოწვევები რჩება და როგორია სექტორის განვითარების პერსპექტივა, ჩვენ სტუმართან ICT ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარესთან თორნიკე სულაბერიძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით თორნიკე, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. რა თქმა უნდა, დაგენერირებული შედეგების შეფასებით დავიწყოთ. 67%-იანი ზრდა იმ ფონზე, როდესაც მიგრაციის ეფექტი გადავლილია, რა არის ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორები ამ ზრდის და ასევე საინტერესოა, რამდენად მდგრადია ეს ზრდის ტემპი თქვენი შეფასებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. სწორედ აღნიშნეთ, რომ 2025 წლის სტატისტიკით ეს იყო რეკორდული პიკური მაჩვენებელი და საგარეო შემოსავალმა მიაღწია დაახლოებით $100 მილიონ. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ არა მხოლოდ საგარეო შემოსავალის კუთხით, არამედ მუშიპუს თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მზარდი არის ტექნოლოგიური სექტორი და უკვე 2025 წლის მაჩვენებით მუშიპუს 8%-ს შეადგენს და ეს ციფრები უფრო მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, იგივე რომ ავიღოთ 6 წლის წინ, 7 წლის წინ 1%-იც არ იყო მუშიპუსი ჩვენი სექტორი და რაც შეეხება თქვათ საგარეო შემოსავლის კუთხით 100 მილიონამდეც არ იყო, სადაც $90 მილიონ შეადგენდა. ეს განპირობებულია გარკვეულწილად იმითი, რომ საქართველო გაჩნდა ტექნოლოგიურ რუკაზე საერთაშორისო მასშტაბით, ასევე იმითი, რომ მოგეხსენებათ, რომ დღეს ჩვენ ვცხოვრობთ ხელოვნური ინტელექტის ეპოქაში და გაიზარდა მოთხოვნა ტექნოლოგიური ტრანსფორმაციის კუთხით და სწორედ ამიტომ შესაბამისად ეს აისახა საქართველოსთან ექსპორტზე და აისახა იმ ციფრებზე, რომლებზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ. კი ბატონო, და სწორედ ექსპორტის ნაწილზე ვისაუბროთ. საინტერესოა, რამდენად არის მოთხოვნა და რამდენად პასუხობს საერთაშორისო გამოწვევებს საქართველოში შექმნილი IT პროდუქტები. დიახ, მოთხოვნა არსებობს, არა მხოლოდ ჩვენი სექტორი გეოგრაფიულად არ არის შეზღუდული და ძირითადად ის კომპანიები, რომლებიც საქართველოში გადმოვიდნენ და აქედან ოპერირებენ, ისინი არიან ეგრეთ წოდებული აუთსორსინგ კომპანიები, რომლებიც მომსახურებას, თქვათ, საქართველოდან აწვდიან გლობალურ დიდ მოთამაშეებს. სწორედ ამიტომ მათი მოთხოვნა პირდაპირ აისახება ხოლმე ისეთ ქვეყნებს, როგორც ჩვენ ვართ და ის რომ 2025 წელს ამ ხელაზრდა დაფიქსირდა, იმაზე მიუთითებს, რომ საკმაოდ დიდი არის მოთხოვნა. თავარი საექსპორტო ქვეყნები ქართული IT პროდუქტების რომლებია და ასევე სათხედავთ პოტენციალს, ესეც საინტერესოა. ძირითადად არის ამერიკის შეერთებული შტატები, დასავლეთ ევროპის ქვეყნები, ეს იქნება დიდი ბრიტანეთი, გერმანია, საფრანგეთი, თუმცა ასევე მზარდი არის ეგრეთ წოდებული გალფის ქვეყნებიდან, მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე ქვეყანა, იგივე საუდის არაბეთი და ასე შემდეგ, მათ აქვთ განცხადებული ციფრული ტრანსფორმაცია და აქედან გამომდინარე ამ მიმართულებითაც საკმაოდ დიდი ზრდა არის, თუმცა ძირითადად ეს არის ამერიკა და დასავლეთ ევროპის ქვეყნები. თორნიკე, ვახსენეთ, რომ ეკონომიკაში IT სექტორის წილი არის მუდმივად მზარდი და უკვე საკმაოდ მნიშვნელოვანი. საინტერესოა დასაქმების მაჩვენებლებში და ასევე საშუალო ხელფასში რა როლს თამაშობს. ორივე მიმართულებით საკმაოდ მზარდი არის. დღეს მონაცემებით დაახლოებით 52,000-მდე ადამიანი არის დასაქმებული საქართველოში. აქ ასევე საშუალო ხელფასის კუთხით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი არის ჩვენ სექტორში და აქ ორ სტატისტიკას მოვიტან. ერთი არის სახსტატის მიერ, რომელიც ქვეყნდება და ეს არაცალკე ტექნოლოგიების მიმართულება არის, არამედ კომუნიკაციების და ტექნოლოგიების და საშუალო დაახლოებით 5,000 ლარამდე
არის, მაშინ როცა 1200 ლარი არის საშუალო წური, მაგრამ ასევე არსებობს კვლევები, რომლებიც ტექნოლოგიებს ცალკე ყოფენ და მიჯნავენ ტექნოლოგიებს კომუნიკაციებიდან და იქ უფრო მაღალი არის და უფრო თვალსაჩინოა დაახლოებით 8000 ლარამდე არის იქ საშუალო ხელფასი. კი ბატონო, კვალიფიციური კადრების დეფიციტი ეს არის თემა, რომელიც გამოწვევებში ერთ-ერთ სათავეში დგას და ასევე საინტერესოა კომპეტენცია ქართველი IT სპეციალისტების სამიმართულებით რა სურათი. ამაზე ჩვენ ხშირად გვისაუბრია, ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა არის, თუმცა აქაც პოზიტიური ტრენდი არსებობს და უფრო მეტი და მეტი ადგილობრივი მუშახელი ერთვება ტექნოლოგიების მიმართულებით, უფრო მეტ სტუდენტებს ამზადებენ უნივერსიტეტები, უფრო მეტი პროფესიონალური განათლების კოლეჯები არიან, რომლებიც ახალ კურს დამთავრებულებს უშვებენ ბაზარზე და მოგეხსენებათ, რომ ის რომ მიგრაციის ნაკადები გადმოვიდა საქართველოში, ეს საკმაოდ დიდი მამოძრავებელი და ბიძგი იყო ასევე ადგილობრივი ტალანტების გადამზადებისთვის და კვალიფიკაციის ამაღლებისათვის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ერთად მუშაობენ და სწორედ ამიტომ ეს საკმაოდ ასე ვთქვათ პოზიტიური ბიძგის მამოძრავებელი იყო. და კონკურენციას იზრდება ალბათ რა თქმა უნდა, კონკურენციაც იზრდება, თუმცა დღესაც ვართ იმ ეტაპზე და იმ მომენტში, რომ მოთხოვნა იმაზე მეტი არის, ვიდრე მიწოდება საქართველოში და თუ უფრო მეტი ადამიანი, ასე ვთქვათ, გადამზადდება ან დაამთავროს კომპიუტერულ მეცნიერებას და ტექნოლოგიებში ჩაერთვება, უფრო მეტი ადამიანის დასაქმების შესაძლებლობა აქვს სექტორს. თორნიკე, საინტერესოა აქ პრობლემა არის ინტერესში საზოგადოების მხრიდან თუ შესაძლებლობებში განათლების მიღების მიმართულებით. ეს ინტერესიც არის გარკვეულწილად და მოგეხსენებათ, რომ ეს სექტორი საკმაოდ ახალია საქართველოსთვის. აქაც სტატისტიკა რომ მოვისურვებთ, დაახლოებით 10 წლის წინ ყოველწლიურად 1500-მდე ადამიანი ამთავრებდა კომპიუტერულ მეცნიერებებს, როდესაც დღეს უკვე 12000-მდე არის ეს ციფრი გაზრდილი. ეს იმაზე მეტყველებს, რომ საკმაოდ პოპულარული ხდება სექტორი და უფრო მეტი და მეტ ადამიანში იჩენს ინტერესს. ის სტატისტიკები, რომელზეც ჩვენც ვისაუბრეთ, რომ არის მაღალი ხელფასი და ამ შემდეგ ესეც გარკვეულწილად აჩენს იმ ინტერესს, იმიტომ რომ ადამიანმა იცის, რომ შეუძლია, თქვა, სწავლოს ტექნოლოგიების მიმართულებით და მიიღოს კარგი ანაზღაურება და არ მოუწიოს მაგალითად დატოვოს ქვეყანა და ემიგრაციაში წასვლა. ანუ შეუძლია რომ მაღალი ხარისხის, მაღალი ანაზღაურებადი სამუშაო იპოვოს საქართველოში და ეს არის ის მამოძრავებელი ძალა, რატომაც უფრო მეტი ადამიანი ერთვება ამ მიმართულებით დღესდღეობით საქართველოში. კი ბატონო და ძალიან მნიშვნელოვანი სექტორის განვითარებისთვის ეს არის ბიზნეს გარემო და რეგულაციები ასევე და ეს მიმართულებაც შევაფასოთ, რამდენად ხელსაყრელია ჩვენს ქვეყანაში ეს მიმართულება და ასევე რას აჩვენებს ახლა არსებული საგადასახადო პოლიტიკა. ჩვენ სექტორის განვითარებაში რამოდენიმე მომენტს გამოვყოფდი და ეფექტს. პირველი ეს იყო 2020 წელს, როდესაც ჩვენ შემოვიღეთ საერთაშორისო კომპანიის სტატუსი. მოგეხსენებათ, რომ ეს სტატუსი შესაძლებლობას აძლევს კომპანიებს, ვინც საქართველოში გადმოვა და ოპერირებას დაიწყებს საქართველოდან, რომ ისარგებლონ საგადასახადო შეღავათით. აქედან იწყება, თქვა, დათვლის წერტილი, ამას დაემატა ომის ეფექტი და მიგრაციის ეფექტი და ამის შემდგომ ჩვენ რამოდენიმე ცვლილება განვახორციელეთ. ერთი არის IT რეზიდენტობა, IT ბინადრობის უფლება, რაც ასევე დამატებითი ბიძგი უნდა ყოფილიყო ამ სექტორის განვითარებისათვის და ეს ერთობლიობაში ეს რეგულაციული ჯაჭვი ქმნის იმ შესაძლებლობას, რაც დღეს საქართველოს გააჩნია. დღეს არსებობს რამოდენიმე გამოწვევები ამ მიმართულებით, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ მალე აღმოიფრხვება და ის ბიუროკრატიული, თქვა, დაბრკოლებები, რომლებზეც ჩვენ უკვე დიდი ხანია ვსაუბრობთ. ბიუროკრატიულ დაბრკოლებებზე IT ბინადრობის ნაწილშიც აქტიურად საუბრობდით თქვენ. საინტერესოა ახლა როგორია სტატისტიკა IT ბინადრობის მიმღებირთა რიცხოვნობა რამდენია ამ ეტაპისთვის და ასევე სწორედ ის ბიუროკრატიული ბარიერები, რაზეც თქვენ აქტიურად საუბრობდით, თუ არის ნაწილობრივ მაინც აღმოფხვრები. სამწუხაროდ ზრდა არის უფრო დიდი არის მაჩვენებელი, რა თქმა უნდა,
სამწუხაროდ ის პრობლემები კვლავ რჩება და არ გამოსწორებულა და ამაზე ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ და ყველაზე დიდი გამოწვევა რაც დღეს არის იქიდან გამომდინარე რაც კანონმდებლობით არის დღეს ჩანაწერი არის ის რომ მოგეხსენებათ რომ 1 მარტიდან ამოქმედდა შრომითი ნებართვის ვალდებულება უცხოელი დასაქმებულებისათვის ამავდროულად ამოქმედდა რომ თუ ადამიანი არის დასაქმებული საქართველოში იგი ვალდებულია გარკვეული სახის ბინადრობის უფლები რომ მიიღოს სწორედ ამიტომ დღეს უფრო პრობლემატურია ეს გამოწვევა იმიტომ რომ დღეს გვაქვს რეალობა თუ მანამდე არ იყო ვალდებულება რომ ბინადრობის უფლება მოეპოვებინა უცხოელს დღეს უკვე ამის ვალდებულება გააჩნია და სწორედ ის პროცედურულად რომ არ შეუძლია და ფიზიკურად ვერ იღებს ამ IT ბინადრობას ეს სამომავლოდ საკმაოდ დიდ ეფექტს იქონიებს ამ სექტორის ზრდას. კი ბატონო და სექტორის ზრდაზე რამდენად შეიძლება იქონიოს გავლენა ჭკვიანი თავების გადინებამ როგორც თქვენ ამბობთ ხოლმე. დიახ საკმაოდ დიდი პრობლემა არის არა მხოლოდ ჩვენ სექტორის ზრდამ ზოგადად და დღეს ისეთ მოცემულობის წინაშე ვდგავართ რომ თუ ჩვენ ძალიან მალე არ აღმოვხრავთ ამ დაბრკოლებებს და გამოწვევებს რომელზეც ვსაუბრობთ ის მიგრაციული ნაკადი რომლებიც საქართველოში გადმოვიდნენ იმას დავკარგავთ და ეს ჭკვიანი თავების ეგრეთ წოდებული გადინება წარმოშობს ახალ პრობლემას იმიტომ რომ ეს უნდა რაღაცნაირად უნდა შეივსეს იმისათვის რომ ეს კომპანიები შევინარჩუნოთ საქართველოში ვინც არიან გადმოსულები. სწორედ ამიტომ მოკლევადიანად საკმაოდ მნიშვნელოვანია რომ სწრაფად გადავჭრათ IT ბინადრობასთან არსებული დაბრკოლებები იმისათვის რომ სექტორი კიდევ უფრო გაიზარდოს და მომავალ წელს როგორც დღეს ვაფასებთ რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და ქონდა რეკორდული ზრდა მომავალ წელსაც ანალოგიურად ჩვენ დავსვათ და ვისაუბროთ რამდენად დიდი არის ტექნოლოგიური სექტორის წილი ეკონომიკაში. ბატონო თურქე უფრო კონკრეტულად მინდა ჩაგეკითხოთ დასასრულისკენ იმისათვის რომ გაიზარდოს სექტორი უფრო მეტად და ასევე რეგიონულ IT ჰაბად ჩამოვყალიბდეთ სახელმწიფოს მხრიდან ინიციატივები გარდა ბინადრობისა რაც თქვენ უკვე ახსენეთ რა ნაწილში გესახებათ. ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია რომ ქუთაისის ტექნოლოგიური ჰაბის მშენებლობა დასრულდეს მოგეხსენებათ უკვე აღნიშნული სამუშაოები მიმდინარეობს და ის რომ ეს ჰაბი დასრულდება და ფიზიკურად იქნება ქუთაისში საკმაოდ ასევე დიდ ბიძგს მოიტანს ტექნოლოგიური განვითარებისათვის, თუმცა ეს არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ არის მხოლოდ ფიზიკური პროექტი და რაღაც საოფისე ფართი იქნება იქ ამავდროულად ამასთან ერთად დამატებითი, როგორც არის თქვა, კონცეფციის ნაწილი, ასევე საუბარი არის ხელოვნური ინტელექტის ჩიპებზე და ამ შემდეგ ეს უნდა იყოს ერთობლიობა, რომელიც შექმნის ტექნოლოგიურ პარკს, ჰაბს ქუთაისში და არა მხოლოდ ქუთაისს და საქართველოს მომსახურება, არამედ ზოგადად რეგიონს მომსახურება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. 2026 წლის მოლოდინები თქვენ უკვე გააჟღერეთ, რომ იქნება ასევე მზარდი და სტაბილური. მადლობა სტუმრობისთვის, დაგემშვიდობებით. თორნიკე სულაბერიძე, ICT ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.